1900 წელს საქართველოში საფრანგეთიდან გერმანე გოგიტიძე დაბრუნდა და მეუღლესთან ერთად ოზურგეთში დასახლდა. Მას ევროპაში იურიდიული განათლება ჰქონდა მიღებული, თუმცა ამაზე მეტად თეატრი და კინო აინტერესებდა. მსგავსი კულტურული სანახაობა კი ოზურგეთში არ არსებობდა. 1914 წელს გერმანე გოგიტიძემ 300 ადგილიანი თეატრი ააშენა, რომლის სცენაც ძმების უბალაშვილების სახალხო თეატრის სცენის მსგავსად ააგო. გოგიტიძე თავად იყო მსახიობიც, რეკვიზიტორიც, დადგმების ხელმძღვანელიც და ბილეთების გასაყიდადაც თავად დადიოდა გარდაკარ. ერთხელ ნანახი სპექტაკლი მაყურებელს აღარ აინტერესებდა. ახლის დადგმა კი ხარჯებთან იყო დაკავშირებული. რამდენიმე თვის შემდეგ გერმანე გოგიტიძემ თეატრის შენობა კინოთეატრად გადააკეთა და ილუზიონი დაარქვა. ფილმების ჩვენება ყოველდღიურად იმართებოდა. ოზურგეთელების ინტერესი კინოს მიმართ წარმოუდგენლად დიდი აღმოჩნდა. ერთხელ გერმანე გოგიტიძე თავის დარბაზში სოციალური ხასიათის იტალიურ ფილმს უყურებდა. სწორედ მაშინ გადაწყვიტა თავადაც მოეკიდა ხელი კინოწარმოებისთვის და ქართული მხატვრული ფილმი გადაეღო. უცებ ერთმა აზრმა გამიელვა: რატომ არ შეიძლება მეც გადავიღო კინოფილმი, სადაც ნაჩვენები იქნება სილამაზე ჩვენი ქვეყნისა, რომელიც თავისი მშვენიერებით არაფრით ჩამოუვარდება იტალიას. გადავწყვიტე დამეთქა ქრისტინე ეგნატე ნინოშვილის ნაწარმოების მიხედვით, წერდა მოგვიანებით გოგიტიძე. იმ პერიოდში ქრისტინე როგორც ლიტერატურული ნაწარმოები დიდი პოპულარობით სარგებლობდა. მოთხრობის სიუჟეტი ასეთია: ქრისტინე 18 წლის გოგოა, რომელიც აზნაურისაგან დაორთულდა. ახლობლების საყვედურების შემდეგ კი უკანონოდ გაჩენილი ბავშვი მშობლებთან დატოვა და თავად ქალაქში გაიქცა. Thank you.
Germane Kokitidzen filmis gadasageba teatris tsnobili rejisorebi Sandro Akhmeteli da Aleksandre Tsutsunava moitsvia. Gadaqda rom Kristines Aleksandre Tsutsunava gadaiqebda. Filmistvis puli iqo saqiro. Bogitidzis illuzioni sakmaot kargat mushaobda, magram shemosuli tanxa filmis gadasagebat sakmarisi ariqo. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში მოსახლეობა კინოს აქტიურად უყურებდა, ესფერო ხელოვნებად არავის მიაჩნდა. Მეცენატები და ბანკირები კინოგადაღებაში ფულის ჩადებას არ რისკავდნენ. Თუმცა გერმანე გოგიტიძემ რაღაც ხრიკებით მაინც მოახერხა საჭირო ფინანსების შოვნა, რის შემდეგაც ჯერი აპარატურაზე მიდგა. Იმ დროის საქართველოში სულ სამი გადამღები აპარატი იყო. Აქედან ერთ-ერთი სამხედრო შტაბის ისტორიულ განყოფილებას ჰქონდა. Ამ აპარატით პირველი მსოფლიო ომის დროს საქართველოს საზღვრებთან მიმდინარე საომარ ოპერაციებს იღებდნენ. Განყოფილებას სიმონ ესაძე ხელმძღვანელობდა. Სწორედ მას სთხოვა დახმარება გერმანე გოგიტიძემ. Სამხედრო დანიშნულების აპარატურა, რომ სამოქალაქო სექტორში გადასულიყო, ამისთვის ამიერკავკასიის ჯარების უმაღლესი სარდლობის ნებართვა იყო საჭირო. Ამ უწყებას გერმანე გოგიტიძემ ოფიციალური თხოვნით მიმართა და თან სამხედრო ლაზარეთისთვის 500 მანეთის გადარიცხვა შესთავაზა. Simone Sadzem, Germane Gogitidzes kamera usasqidlo dautmo da tan samkhedro operatorit Aleksandre Shugermanits miamagra. Filmis mkhadrat Aleksandre Tsutsunava Dimitri Shevardnadze moitsvia. Mtavar rolze msakhiobis sharchevisas ki Tsutsunavasa da Gogitidzes shoris utakhmoeba chamovarda. Tsutsunavas Antonina Abelashvilis gadaqeba surda, romelis daakhloebit 40 tslis asakis iqo da 18 tslis Gogona unda etamasha. Germane Gogitidze ki 20 tslis Aneta Kikodzes tavazobda, romelis im droisatvis teatrshi tamashobda. Kristines da sakmaot popularulits iqo. Saboloot rolze Antonina Abelashvili daamtkitses da ზაფხულში გადამღები ჯგუფი გურიაში გაემგზავრა.